სამედიცინო ქსელ გორმედის ცენტრალურ კლინიკაში გარდაიცვალა ორი პაციენტი. ერთი არის დადასტურებული H1N1-ითი და ერთი გაბატონი არის სავარაუდო გრიპის შემთხვევა. ორივე პაციენტს ჰქონდათ საკმარისად მძიმე სომატური ანუ პრობლემები, ანუ თანხლები დაავადებები. პირველთან იყო გულის მანკი, ერთი და მეორე იყო დაგვიანებული მომართვიანობა, რის გამოც პაციენტის შემოსვლიდან რამდენიმე საათში დაფიქსირდა სიკვდილი, რამდენად მძიმე იყო და რთული იყო მისი მდგომარეობა. მეორე პაციენტს რამდენჯერმე იყონა ოპერაციები თავის ტვინის სიმსივნის გამო და იყო ასე ვთქვათ მძიმე ნევროლოგიური დეფიციტის მქონე პაციენტი. ის მოთავსდა პარასკევს კლინიკაში, პარასკევს ქიმიოთერაპიულ რეანიმაციულ განყოფილებაში. დაწყებული იქნა საკმარისად აქტიური თერაპია, მაგრამ სამწუხაროდ რამდენიმე საათის წინ დღეს გარდაიცვალა ეს ქალბატონი. ამის გარდა კლინიკაში განაგრძობს მკურნალობას ორი განსაკუთრებულად მძიმე და რთული პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებებში, რომლებსაც სავარაუდოდ, ნუ ველოდებით პასუხს ალბათ მოულო, აქვთ გრიპი და გრიპის შემდგომი დაზიანებები. ორივე შემთხვევაში არის ფილტვების მძიმე დაზიანება, მაგრამ ორივე შემთხვევაში ასევე არის თანხლები, ქრონიკული დაავადებები. ერთ შემთხვევაში არის ქრონიკული ჰეპატიტი C, ღვიძლის უკმარისობა და მეორე შემთხვევაში არის გულის მძიმე დეკომპენსირებული უკმარისობა, რაც ასე ვთქვათ ართულებს პროგნოზს. ძირითადად მყარი და სტაბილური იმუნიტეტის პირობებში გრიპისმიერი გართულებები შედარებით ნაკლებია და ასე ვთქვათ ადამიანები მძიმე ჩარევების გარეშე ახდენენ, ასე ვთქვათ რჩებიან. ხოლო რაც შეეხება თანხლები ქრონიკულ პათოლოგიებს, ამ შემთხვევაში იმუნოსუპრესიის პირობებში საკმარისად მძიმეა ამ პაციენტებთან მუშაობა და საკმარისად რთულია მათი გადარჩენა.